მოგესალმებით კოლეგებო, მივესალმები საზოგადოებას. საპროცედურო საკითხთა კომიტეტის ხმას გახსნილად ვაცხადებ. ჩვენ გვაქვს ერთი საკითხი, მეგობრებო, დღეს განსახილველი, ეს არის საქართველოს პარლამენტის წევრის კითხვაზე რეაგირების შესახებ საკითხის განხილვა, როგორც მოგეხსენებათ, პერიოდულად ჩვენ გვაქვს ეს თემატიკა, როდესაც მონიტორინგს ვახორციელებთ პარლამენტის წევრების მიერ დასმულ კითხვებზე და შესაბამისად თქვენამდე მოგვაქვს ცნობად ის საკითხი თუ როგორი მოგზანდით თუ რაოდენობის კითხვები იქნა გაგზავნილი, როგორი იყო რეაგირება, პასუხი და ასე შემდეგ, რომელიც ცნობად უნდა მივიღოთ და შემდგომ უკვე კომიტეტს გადაუგზავნოთ. აქვე ვიტყვი, რომ ჩვენ პერიოდულად ვახდენთ ამ მონიტორინგის ჭრილში, ასე ვთქვათ, ვაგროვებთ ინფორმაციას და თუ კი გაუცემელი კითხვების რაოდენობა გროვდება, შესაბამისი რეაგირება გვაქვს უკავშირდებით სათანადო უწყებებს, იქ თავრობის ადმინისტრაცია იქნება თვას შემდეგ და კონკრეტულად ამ პრობლემის შესახებ ინფორმაციას ვაწვდით. კარგით, მოკლედ ეს არის ჩვენი დღის წესრიგი, ვინ არის მომხრე რომ ამ დღის წესრიგით ვიმუშაოთ. მადლობა, ახლა გაგაცნობთ მე თქვენ ინფორმაციას, თქვენის ნებართვით. საქართველოს თქვენ არის დარიგებული, წარმოდგენელია, ესე რომ შეგიძლიათ გაეცნოთ. საქართველოს პარლამენტის საპროცედურო საკითხთა კომიტეტმა რეგლამენტის 152 მუხლის მერვე პუნქტის შესაბამისად შეისწავლა და განსახილველად კომიტეტის ხმაზე წარმოადგინა 152 მუხლის მეოთხე პუნქტით დადგენილი მოთხოვნების შესაბამისად გარდა სრული წერილობით პასუხის წარდგენისა პარლამენტის წევრის კითხვაზე რეაგირების საკითხი. პარლამენტის რეგლამენტის 152 მუხლის მერვე პუნქტის მიხედვით საპროცედურო საკითხთა კომიტეტი კალენდარული წლის თებერვლისა და ყოველი მომდევნო მესამე თვის დასრულებიდან არაუგვიანეს 15 დღესა შეისწავლის ამ მუხლის მეოთხე პუნქტით დადგენილი მოთხოვნების გარდა სრული წერილობითი პასუხისა შესაბამისად პარლამენტის წევრის კითხვაზე რეაგირების საკითხს და ამჯერად წარმოგიდგენთ თქვენ კომიტეტმა შეისწავლა 2026 წლის 1 მარტიდან 31 მაისის ჩათვლით არსებული მოცემულობა პარლამენტის წევრთა კითხვებზე რეაგირების საკითხი. შესწავლის შედეგად საანგარიშო პერიოდში დადგინდა, რომ სულ გაიგზავნა 50 პარლამენტის წევრის კითხვა, პასუხია 38 კითხვაზე გაცემული, რაც არის 76%, 12 წერილობითი პასუხი არ არის გაცემული, რაც გაგზავნილი პარლამენტის წევრის კითხვების საერთო რაოდენობის 24%-ია. შემდგომში არის უკვე წარმოდგენილი დიაგრამები, იმის მიხედვით თუ როგორ არის პრაქტიკულად პრინციპში რაც მე ვთქვი, იგივე არის დიაგრამებში ასახული. სამად იყოფა ადრესატები, ეს არის მთავრობა, პრემიერ-მინისტრი და მინისტრთა კაბინეტი, მუნიციპალიტეტი და სხვა დაწესებულებები. 26 წლის 1 მარტიდან 1 ივნისამდე პერიოდში პარლამენტის წევრის მიერ აღნიშნული ადრესატებისათვის გაგზავნილი კითხვების მონაცემები არის შემდეგი. ესე იგი 52% არის სამინისტროები, მინისტრთა კაბინეტი, დანარჩენი 32% მუნიციპალიტეტი, 16% სხვა დაწესებულებები. 26 წლის 1 მარტიდან 1 ივნისამდე პერიოდში პრემიერ-მინისტრის მინისტრთა კაბინეტში აგრეთვე საჯარო სამართლის იურიდიული პირებისათვის გაგზავნილი პარლამენტის წევრის კითხვებზე, პარლამენტის წევრის მიერ მუნიციპალიტეტის სხვა დაწესებულებებში გაგზავნილი კითხვებზე რეაგირების მონაცემებიც არის ასევე დიაგრამით წარმოდგენილი და შეგიძლიათ გაეცნოთ. საქართველოს პარლამენტის რეგლამენტის შესაბამისად თითოეული ორგანო თავმჯდომარის პირი, რომელსაც კითხვით მიმართეს, ვალდებულია კითხვის მიღებიდან წერილობით პასუხის გაცემა 10 დღის ვადაში დამუშავებული ინფორმაციის მიხედვით, ხოლო გაცეს 10 დღის ვადაში გამოვლინდა დამუშავებული ინფორმაციის მიხედვით, რომ პარლამენტის რეგლამენტით დადგენილი ვადის დაცვით პასუხია 22 შემთხვევაში გაცემული, 16 შემთხვევაში არის რეგლამენტის ვადის დარღვევით გაცემული პასუხი. აქაც არის უკვე ეს შესაბამისი ვიზუალური მოცემულობა დიაგრამის სახით. გარკვეულ შემთხვევაში პარლამენტის წევრის კითხვაზე პასუხის გასაცემად არის როგორც მოგეხსენებათ მეტი დრო საჭირო. შესაბამისად, რიგ შემთხვევაში კითხვის ადრესატს პასუხის გასაცემად შესაძლოა ესაჭიროებოდეს დამატებითი ვადა. თავის მხრივ პარლამენტის რეგლამენტის 152 მუხლის მეოთხე პუნქტი ითვალისწინებს პარლამენტის წევრის კითხვაზე პასუხის გაცემის ვადის გაგრძელების შესაძლებლობასაც. ნორმის მიხედვით პარლამენტის წევრის კითხვაზე პასუხის გაცემის ვადა კითხვის ავტორისადმი კითხვის ადრესატის დასაბუთებული წერილობითი მიმართვის საფუძველზე შეიძლება 10 დღით გაგრძელდეს. კომიტეტის მიერ დამუშავებული მონაცემების ფარგლებში გაირკვა, რომ ამშვილი პერიოდი კითხვაზე პასუხის გაცემის ვადის გაგრძელების შესაძლებლობა, ვადის გაგრძელების შესახებ კითხვის ადრესატის კითხვის ავტორისადმი დასაბუთებული წერილობითი მიმართვა არ ყოფილა, მოკლედ ეს დამატებითი ვადა არ ყოფილა გამოყენებული.
შემდგომ პარლამენტის რეგლამენტის 152 მუხლის პირველ პუნქტის თანახმად პარლამენტის წევრი უფლებამოსილია კითხვით მიმართავს მთავრობას, პარლამენტის წინაშე ანგარიშვალდებულ ორგანოებს, მთავრობის წევრს, ყველა დონის ტერიტორიული ერთეულის ხელისუფლების ორგანოს, სახელმწიფო დაწესებულებას, პარლამენტის რეგლამენტის მიხედვით პარლამენტის წევრის მიერ გაგზავნილ კითხვაზე პასუხს ხელს აწევს მხოლოდ პარლამენტის რეგლამენტით გათვალისწინებული შესაბამისი დაწესებულების ხელმძღვანელი, აქ არის საუბარი უკვე უფლებამოსილ პირებზე. კი ბატონო, რეაგირებით მდგომარ მონაცემების თანახმად სულ გაგზავნილია პასუხგაცემული 38 კითხვიდან 19 არის პარლამენტის წევრის კითხვაზე პასუხს ხელს აწევს არაუფლებამოსილი პირი. კომიტეტის მიერ დამუშავებული ინფორმაციიდან ირკვევა, რომ პარლამენტის წევრის კითხვაზე გაცემულ პასუხებს ზოგ შემთხვევაში ხელს აწერენ არაუფლებამოსილი თანამდებობის პირები, უნდა აღინიშნოს, რომ პარლამენტის წინაშე ანგარიშვალდებულ ორგანოს წარმოადგენს მისი ხელმძღვანელი, ამასთანავე მიუხედავად იმისა, რომ შესაძლებელია რიგ შემთხვევაში მოთხოვნილი ინფორმაცია ანგარიშვალდებული ორგანოს კონკრეტულ მიმართულებას ან კონკრეტული დეპარტამენტის საქმიანობის სფეროს განეკუთვნებოდეს და ინფორმაციის მოძიება განხორციელდეს შესაბამისი დაწესებულების სხვადასხვა სტრუქტურული ერთეულიდან პარლამენტის რეგლამენტის მოთხოვნა და დაცვის უზრუნველსაყოფად მნიშვნელოვანია, რომ პარლამენტის წევრებს გაგზავნილი ინფორმაციას ხელს აწევს კონკრეტული მთავრობის წევრი და შესაბამისი დაწესებულების ხელმძღვანელი. და საბოლოოდ საქართველოს პარლამენტის საპროცედურო საკითხთა კომიტეტი პარლამენტის რეგლამენტის 152 მუხლის მეორე პუნქტის შესაბამისად აღნიშნულ ინფორმაციას წარუდგენს ბიუროს, პარლამენტის ბიუროს, როგორც უკვე მოგახსენეთ, და უზრუნველყოფს აღნიშნული ინფორმაციის პარლამენტის ვებგვერდზე გამოქვეყნებას, ასევე განაგრძობს პარლამენტის წევრის კითხვაზე რეაგირების შესახებ მონაცემების შესწავლას. დინამიკაში დააგვერდება პარლამენტის წევრის კითხვაზე რეაგირების საკითხს, რეგლამენტის მოთხოვნათა შესაბამისად. ეს არის სრული ინფორმაცია, რომელიც კიდევ უფრო მეტად დაწვრილებით არის თქვენთან წარმოდგენილი. ჩვენ როგორც მოგეხსენებთ, უკვე ვახორციელებთ მამის მუდმივ მონიტორინგს ყოველ 3 თვეში ერთხელ და როგორც წესი, გარკვეული პერიოდულობით იმ დინამიკიდან გამომდინარე, რა დინამიკაც აქვს პარლამენტის წევრის კითხვებზე პასუხის გაცემას, ხარ რამდენიმე საკითხი, აქ არის უფლებამოსილი პირის მიერ, არაუფლებამოსილი პირის მიერ გაცემული ან საერთოდ რეაგირების გარეშე დატოვებული შემთხვევები, ამის შესახებ სათანადო რეაგირებას ვახდენთ იმ თვალსაზრისით, რომ ვაწვდით ინფორმაციას კონკრეტულ პირებს და მათგან უნებრივია ვითხოვთ, რომ ის დანაწესები, რაც არის პარლამენტის რეგლამენტით გათვალისწინებული, იყოს შესრულებული. ეს არის ინფორმაცია, რომელიც თქვენ წარმოგედგინათ, კითხვების შემთხვევაში მზად ვარ გაგცეთ პასუხი. დიახ, გისმენთ. მადლობა დასკვნის წარდგენისთვის. ერთი კომენტარის სახით მინდა ვთქვა, ანუ თუ ჩვენ ვნახავთ შემოდგომის სასესიო პერიოდის დასკვნას, იგივე მონაცემებთან დაკავშირებით, დინამიკას თუ დავაკვირდებით, მომატებულია პასუხგაუცემელი წერილების რაოდენობა, რაც გვაფიქრებინებს იმას, რომ ალბათ ის საპრევენციო ზომები, რომელსაც პარლამენტი მიმართავს, ამ მიმართულებით მაინც უგულებელყოფილია აღმასრულებელი ხელისუფლების მხრიდან. ამიტომ ხომ არ თვლით, რომ ჯობია რაღაც კიდევ დამატებითი ზომები იყოს განხორციელებული ამ მიმართულებით, იმიტომ რომ ძირითადად პასუხგაუცემელი შეკითხვები არის ოპოზიციის მხრიდან გაგზავნილი შეკითხვები და მნიშვნელოვანია ჩვენთვის ძალიან მადლობა. კიდევ თუ არის ფუნქციის გათვალისწინება. მადლობა. კიდევ თუ არის კითხვები, არ არის. როგორც მოგახსენებათ, პარლამენტი და შესაბამისად ჩვენი კომიტეტი მოქმედებს რეგლამენტის ფარგლებში, რომელიც არის სამოქმედოდ განსაზღვრული და გვაქვს ჩვენი კონკრეტული მოცემულობა ამ საკითხთან დაკავშირებით. კონკრეტულად ამ დინამიკის დაკვირვებაში მე ვერ დაგეთანხმებით, რომ აქ აშკარად გამოიკვეთა რაღაც უგულებელყოფა პარლამენტის კითხვებისა. ეს არის დინამიკა, რომელიც შეიძლება შემცირდეს და გაიზარდოს, ამიტომ ჩვენ უნდა შევხედოთ ამას დაახლოებით ჩემის აზრით 1 წლის მონაცემის ფარგლებში, თუმცა მანამდეც გეთანხმებით, რომ შესაძლებელია კონკრეტული, ასე ვთქვათ, ჩვენი პოზიციის გამოხატვა. ეს პოზიცია პრაქტიკულად უკვე გამოხატულია, როდესაც ჩვენ ამას ბიუროს უგზავნით და ბიუროზე ხდება, პარლამენტის ბიუროზე ხდება გაანალიზება ამ მოცემულობის, თუმცა მისგან დამოუკიდებლადაც ჩვენ გვაქვს იმის შესაძლებლობა, რომ კონკრეტული ასე ვთქვათ, ჩვენი პოზიციაც და რეგლამენტის მოთხოვნებიც გავაცნოთ იმ უწყებებს, საიდანაც დინამიკაში არ ჩანს, ასე ვთქვათ, სრულყოფილი პასუხების, ნუ ამ კუთხით რეგლამენტის ამ მოხს გულისხმობ და არა სრულყოფილი პასუხის გაცემას წერილობით, სრულყოფილად და ასე ვთქვათ, მაღალი პასუხისგებლობით მოკიდება, ამიტომაც ჩვენ კიდევ მეორებ დავაკვირდებით ამ საკითხს, დინამიკას, პასუხის გაცემისა და ბუნებრივია რეაგირებას მოვახდენთ ადეკვატურად რეგლამენტის შესაბამისად. დიდი მადლობა. სხვა კითხვები თუ არ არის, განხილულია ეს საკითხი და ცნობა დასრულებულია.